ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ფულის ისტორიისა და პირადი ფინანსების შესახებ საგანმანათლებლო ბროშურები წარადგინა. მოგზაურობა ფულის სამყაროში და ფინანსური განათლების სახელმძღვანელო სკოლის მოსწავლეებისთვის შეიქმნა. ბროშურებში ფულის ისტორია, მნიშვნელობა, ფუნქციები, პირადი ბიუჯეტის მართვა, გონივრული ხარჯვა და სესხების საკითხებია განმარტებული. აღსანიშნავია, რომ 2018 წელი ეროვნული ბანკის მიერ ფინანსური განათლების წლადაა გამოცხადებული. ეს არის მხოლოდ ერთი ნაწილი იმ ღონისძიებებისა, რომელსაც ვახორციელებ. მოგეხსენებათ, რომ ეროვნულმა ბანკმა 2018 წელი ფინანსური განათლების წლად გამოაცხადა და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი ღონისძიება იმისათვის, რომ რაც შეიძლება უფრო ბევრ ჯგუფს მივაწვდინოთ ჩვენი ხმა და რაც შეიძლება უფრო გაუკეთოთ პოპულარიზაცია ისეთ საკითხებს, როგორიც არის ბიუჯეტი, პირადი ბიუჯეტი, დაზოგვა და ასე შემდეგ.